დღის 6 საათია. კიდევ ერთ ახალ სალაშქრო ადგილას მივდივარ. ეს არის თეთრი უდაბნო დავით გარეჯის მხარეშია. უდაბნოს დასავლეთ ნაწილში. რომელსაც პირადად თეთრ უდაბნოს უწოდებენ. აქ განლაგებულია ძველი მონასტრები, ქვაბულები და ამავე სახელწოდებით თეთრი უდაბნო იგი დღესაც მოხატული ყოფილა, რომ იცოდეთ. და უნდა ვნახოთ მე და ჩემმა მეგობრებმა. მედი არ დავაგვიანებ. მოჭული დავაგვიანებ, როგორც ხდება ხოლმე. იმედი არაფერი დამრჩება და მაგრამ ალბათ დამრჩება. და წავალ და გაგიზიარებ ჩემ მასრს. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება. იგი მოპედით მივდივართ მარშრუტამდე, ან ლოკაციამდე. რა სიტყვია? ველოდებით ხარ? სად მივდივართ? თქვენ უდაბნოში მივდივართ. ბედუინები ვართ. და რა გვინდა იქ? უნდა ვნახოთ ქვიშა. ცხელი. დღეს სამწუხაროდ ამრას ახალი მანქანით ვერ მივდივართ. ხა ჯერ რუსთავში ჩამოვედით თბილისიდან. თბილისის გზები გადაკეტილი იყო. ჩამოვაქვს პატარა ფიქსები რო არის იქ სკამები ეგ უნდა დავუდგათ. რაც ორი მეშტკა ხო არის და ხალხობდები თენგს. ხო დაგეხმარ უფროსი. ახლა შეგა. ჩემის გამირა. ჩალნიკი აქ მუშაობდა. მე მწვანე იყავი ხო? არა ძმა ამ ქვეყანას პატრონი არ ეყოლება რა. ოი და სანახაობა მე აღარაფერი არ ვეფიქრე. ეგ იმან ხო არ გაჩუქა, საბამ ხო არ გაჩუქა. ზაღლები რო პირჯოშ იწერენ მაგის ხმაზე. ამან ისე იმუშავა. ერთ დროს. კი, შესანიშნავი. ამას წინათ, თუ როდის? აბულზე. აბულიშენ, მიქაილა გეგონება იმე. ის არა ქვია. აი ამ კლდეზე კიდე მრავალი წყაროა და ბოლოშია ნაცრისმცემელი. ეს არის არა იქ არა ვდივართ. ის მე ვამბობ მონასტრებზე ვლაპარაკობ ახლა მე. ანუ როგორ აიცი ეს დავით გარეჯის მონასტრები ესე კოლონია აშენებული და შუაში სადაც დავით გარეჯის მონასტერია იმის გარშემო არის ერთი კოლონია ცენტრალური ეს არის დასავლეთ მონასტრები და არის საბერე დიდი ქვაბები და საბერების მხარეს აღმოსავლეთ მონასტრები. აი ეს ყველას ნახვა შეიძლება ადვილად ამათ იმიტომ რომ როცა მიწყობილია ყველა და ეს თეთრი უდაბნო რომელიც ახლა ჩვენ უნდა გადავიდეთ ხო? არც მარშრუტია არსად არ ვნახავთ ამ იმებს ეს სპეციალურად 2 წლის წინ ნახევარ ექსპედიცია მოვაწყდით მეც არ ვიყავი ნაყოფი თეთრ უდაბნოში ვიყავი ანათლელი ამ თაზე და გადახედილი მქონდა იმ მონასტრისკენ და დანახული მქონდა სად არის და ეს წავედით ვარაუდით კანიონი ჩავდივართ ეს რის კანიონია თენგოს კანიონია თენგოს სახელობის კანიონში ჩავდივართ ბიჭობა აი რო ჩახვიდე თქვენიდან თქო ეხმარება ხო რა მიცი მე მგონი ეს ჩავალ და ჩამაკარტო ჯოხებიდან ხელები გამოიღე გეხვეწები რა ჩახვალ ადაიღე ლიუერის ჩასვლა დიდ ხრამში თენგოს ბრალია ცუდი გზით წავიყვანა მოდი ჩაგიხმარები ხო აქ დავაროდოთ ჩამული მოდი საიდან აბე მოდი დადადან მիշი რო ქვინა მე და შენ წავიდეთ ბრავი ბირთვში on კარვით გამოქვაბული ვარ ნახეთ პატარა კარა ვიცი ცხლი წამოძ სესხის დათებას დათარჩენად კი არა სწორი წავიყვანო ბაზარი არ არის ყურეთ იქიდან მოვედით ჩვენ ეს არის მტკვრის ხეობა მტკვრის ხეობას ეკუთვნის თბილისის რუსთავის გარდაბანის და ის ველები იქიდან როგორც კი გორები დაიწყო ამას ქვია გარეჯის უდაბნო გარეჯი მოდის სიტყვიდან
გარე, ანუ მონაპირე მხარე. ეს საინტერესო ერთი რაღაცა არის რა. ძალიან დიდი ტერიტორია უკავია. 100-150 კილომეტრია კახეთის ეს ქვემო ქართლის ნაწილია. დაახლოებით აი ამ სერზე გადის კახეთის და ქართლის საზღვარი. სადაც მონასტერია უდაბნო. ანუ ეს გარდაბნის რაიონს ეკუთვნის ჯერ და იქით რაღაცა საგარეჯოს. და საგარეჯოს სახელიც იქიდან მოდის რომ გარეჯის, ანუ აქ მონასტრები როცა არსებობდა. ოპაც. ჩამ, თუ უნდა დაეხო. ჰა? ეს არის თეთრი უდაბნო. ამის სანახავად მოვიდა. ესე იდა უფრო უკაინაგა ეხლა ვართ უბრალოდ თეთრ უდაბნოში პატარა ოაზისს ეძახიან ეკლესიის ქვემოთ, როგორც კი ჩამოხვალ და მოდის წყალი. აი ეს წყალი გამოდის თიდან. ისეთია. აქვე კრუშკა. და აქვე წაწერაც არის დატოვეთ ისეთი, როგორც გინდა რომ დახვდეს. ვნახოთ როგორია. მინერალურია. ისეთია თითქოს ზაფხულში ბორჯომი დალიოვა და ინამდვილი ბორჯომი რომ არის. ისეთი გემო აქვს. გემრიელია, შედი არა. მაგრამ თბილია. ამწასა. ბიჭო, წყალი ვისაც გინდა, კარგი წყალია, ჩამოდით. ხოდა აქვე არის მეცხვარეების კუთხე. უიჭოლი აი ქვევით ყავს წყლები. და აქ ჭამეს საჭმელს. ეხლა ვნახოთ რა აქვთ შენახული. არა მე ვნახე, მაგრამ კამერითაც გადავიღოთ. ესე იგი მარილი და ბოთლები და რაღაც ჭიქები, რა თქმა უნდა, თებშები. პატარა მაცივარით აქვთ. ხო რა, ანუ რა თქმა უნდა შამპურები უოჭოლი. ეს მაგიდა, სკამები, იქ სამწოდე. და ეს არა. კაი წყალია. ცუდი არა. ეხლა ავასებ ჩემ მათარაში და წავიღებ ამ წყალს. სადაც დავლა.